საინფორმაციო გამოშვებას ვასრულებთ რუბრიკით დიას მიკროფონთან. ჩვენი ჟურნალისტები ამჯერად ქარელის მუნიციპალიტეტის სოფელ ურბნეში ჩავიდნენ. რა აწუხებთ ადგილობრივებს და რომელია საკითხები, რომელთა გადაჭრასაც ისინი ითხოვენ? ჩვენი რუბრიკიდან შეიტყვებთ. როცა წყალი გვინდა მაშინ არ აიწყალი და მე როცა მოსავალი გახმა მაშინ არ იწყალი, აბა რაც მინდა გასწავლო. ანუ ეხა ჩართ ეს წყალი. წყალი ეხლა მოდის და ხან და მოდის ხომ, ხან არ მოდის ხომ. ხო, და როცა უნდა მოწვა იმ ვერა ვწყალთ და. ეს ცხოვრება არის. გვიჭის უყურას. ხო, ეს ცხოვრება არის. 83 მაღაზიას აუგლი და ჩაული, თევზიც არის, კალბასიც არის, ყველაფერი არის, მაგრამ ვერა ყიდულობ რა. ვერც ნოქარი ვერ ვაჭრობს. ძალიან ცუდი სიტუაცია, წყალი მოდის და სუაქ ჩამოაქვს ისევ ყველაფერი და ეს ხრეშია და რო გამოვალთ კუსლიანით ვერ გამოხვალ, ფეხი კიტრიალდება. არ ყოფილა აქ ნორმალური გზა? არა, არა, არ ყოფილა, მარტო მოხრეშეს. არც პენსია მაქვს, არც დახმარება, არც სამსახური, რავი. შვილებმა რო არ მომიტანონ და არ მარჩინონ. რითი ცხოვრობს მაინც ხალხი აი? რითი თუ რამეს მოიყვანს ბაღში? და სარწყავი თუ არის წყალი მერე? Ну, მეტნაკლებად. მე მქონდა დახმარება, მაგრამ არავი ეთყობა გამდიდრდი და მომიხსნის. ესე იგი წელის ნამუშევარი და ნახევარ მიწიერ გამოყვება მსოფლიოს. გაჭირება ეს არის. ჩვენი რაც მოყვა მოსავალი, რომ მიყვიდე ერთ ბოთლაზეც ვერ იყიდი იმით, წელი კვირის ნამუშევარი. აქ აგვა მინდორია, კაი დიდი მინდორია, მაგრამ თუ არ იწვიმა იმის წვიმა შეცხერია ხალხი, თუ არა და ხმება მოსავალი. რეალიზაციას რას ვახერხებ? ბაზრები დაკეტილია, ვერასად გავდივარ დაკეტილი და ეპატარა ჩვენ ბაზრებზე. ჩაცოლილია ყველაფერი და ჩვენი პროდუქტი არსად არ იყიდის სვარაულად. ეგ რომ ვიციო, დიდი ქვა და ღორღი ყრია და ხალხი ვერ დადის, ეგ ვიცი მარტო მეტი არაფერი. გიჭირთ გადაადგილი? კი, კი, ვიჭირს და ყველას უჭირს ახლა რა. სამსახურები არ არის? არა. ჩემი შვილიც უმუშევარია, ჩემი ძალიც და ხავთ სამი შვილი. რომ მიმართა სოციალურებსა, იმ ხელა ქულები მომივიდა, რო აივლით ჩემი სახლისაც ამანქან აღაჩერებული ისაი და თუ იმ სახში ნახეს რამე ისეთი, რომ მე არ მეკუთვნოდა ამ ბავშვებს, თორე მე არ მინდა იმათი დახმარება ამ ბავშვებსა სამ შვილსა თუ არ ეკუთვნოდა, რავი, თავიანთ ნამუსზე იყოს.